ამ წუთებში ბრიფინგი იწყება მთავრობის ადმინისტრაციაში. ჩვენ პირდაპირ ეთერში გთავაზობთ საქართველოს პრემიერ-მინისტრის ირაკლი კობახიძის განცხადებას. ქვეყნის გარე მტრების და მათი ადგილობრივი აგენტურის აგრესიისა და პოლიტიკური თავდასხმის მთავარი ობიექტი ბატონი ბიძინა ივანიშვილია. მათი მტკიცებით, ქვეყანა არა დემოკრატიული წესებით, არამედ ერთპიროვნულად ბიძინა ივანიშვილის მიერ იმართება. გარდა ამისა, ისინი დემოკრატიული წესით არჩეულ ხელისუფლებას ივანიშვილის რეჟიმად მოიხსენიებენ, რითაც ცდილობენ 2012 წლიდან დამკვიდრებული დემოკრატია ავტოკრატიად წარმოაჩინონ. ამგვარი გზავნილები მოვისმინეთ შაბათის და გუშინ გამართულ სატელევიზიო დებატებზეც, რის შემდეგაც გადავწყვიტე ამ საკითხზე ქართული საზოგადოების წინაშე ჩემი პოზიცია გამომეხატა. პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ საქართველოში სახელმწიფოებრიობის, დემოკრატიისა და ადამიანის უფლებების გამტკიცებაში ბიძინა ივანიშვილის როლი სრულიად განსაკუთრებულია. რამდენჯერმე ვთქვი და ერთხელ კიდევ მინდა აღვნიშნო, რომ ბატონი ბიძინა ივანიშვილი არის პოლიტიკის გროსმეისტერი და მას უყვარს საკუთარი ხალხი და ქვეყანა. მისი პოლიტიკური წონა სწორედ ამ ორ ძირითად ფაქტორს ეფუძნება: გამორჩეულ ინტელექტს და უანგარო პატრიოტიზმს. სწორედ ამ ორმა თვისებამ შეაძლებინა მას 2012 წელს ის, რაც ყველას შეუძლებელი ეგონა. გროსმეისტერულად ჩამოეშორებინა ძალაუფლებას უცხოური აგენტურა, რომელსაც ქვეყნის გარედან ყოველგვარ ძალადობაზე მწვანე შუქი ჰქონდა ანთებული. იმ დროს, როდესაც არ ჩანდა არავითარი ძალა, რომელიც უცხოური აგენტურის სისხლიან რეჟიმს კუთვნილ ადგილს მიუჩენდა, ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა თეთრი ხელდათმანებით ყოველგვარი ძალადობისა და შეურაცხყოფის გარეშე რეჟიმი ძალაუფლებას ჩამოაშორა და ქვეყანაში ადამიანის უფლებებზე დაფუძნებული დემოკრატიული მმართველობა დაამკვიდრა. 2012 წელს ქართულმა ხალხმა დაინახა ბიძინა ივანიშვილის კომპეტენცია და ქვეყნისთვის თავდადება და გამოუცხადა ნდობა, რომელმაც ქვეყანაში გარდამტეხ ცვლილებებს დაუდო დასაბამი. მას შემდეგ 14 წელიწადზე მეტი გავიდა და ეს ნდობა კიდევ უფრო გამტკიცდა ისევ და ისევ იმით, რომ ამ ურთულეს წლებში სწორედ ბიძინა ივანიშვილის ინტელექტმა და უკომპრომისო პატრიოტიზმმა საქართველოს მრავალი ურთულესი წინააღმდეგობის გადალახვის შესაძლებლობა მისცა. ბიძინა ივანიშვილის მოღვაწეობის ერთ-ერთი უმთავრესი შედეგი სახელმწიფო ინსტიტუტების გამტკიცებაა. ამ ფონზე ქვეყნის გარე მტრებისა და მათი ადგილობრივი აგენტურის საუბარი იმაზე, რომ საქართველოში სახელმწიფო ინსტიტუტები არ არსებობს და ქვეყანაში ერთმმართველობაა დამკვიდრებული, სრული სიყალბეა და პირადად ჩემთვის შეურაცხმყოფელია. სწორედ ამიტომ აუცილებლად მიმაჩნია იმის განმარტება, თუ როგორია დღეს ერთი მხრივ სახელმწიფო ინსტიტუტების და მეორე მხრივ ბიძინა ივანიშვილის როლი ქვეყნის მართვის პროცესში. პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ ბატონი ბიძინა ივანიშვილი არის მმართველი პარტიის საპატიო თავმჯდომარე და პოლიტიკური საბჭოს წევრი. სწორედ ამ მოცემულობით წარსდგა მმართველი პარტია 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებში და ამ მოცემულობით მიიღო მან მყარი ნდობა ქართული ხალხისგან. შესაბამისად, ბიძინა ივანიშვილის როლი ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებაში არა მხოლოდ ფორმალიზებულია, არამედ უშუალო დემოკრატიულ ლეგიტიმაციასაც ეფუძნება. საქართველოს მთავრობა ქვეყნის მართვას ახორციელებს იმ კონსტიტუციური უფლებამოსილებისა და ძალაუფლების შესაბამისად, რომელიც მას საქართველოს კონსტიტუციით აქვს მინიჭებული. ის ფაქტი, რომ ბიძინა ივანიშვილი სამთავრობო საქმიანობაში ზედმეტად არ ერევა, სხვადასხვა პრემიერ-მინისტრთან დაკავშირებულმა გამოცდილებამაც დაადასტურა. ბიძინა ივანიშვილი სამთავრობო გადაწყვეტილებებზე გავლენას ახდენს იმ ფარგლებში, რა ფარგლებშიც ეს მმართველი პარტიის საპატიო თავმჯდომარის როლს შეესაბამება. ეს ნიშნავს, რომ ბიძინა ივანიშვილი არსებითად არ ერევა სამთავრობო მენეჯმენტში და საკადრო გადაწყვეტილებებში. ამავდროულად მე, როგორც მთავრობის მეთაური და მმართველ პარტიაში მეორე პირი, ხშირად ვსარგებლობ მისი რჩევით, როდესაც საქმე ქვეყნისთვის საკვანძო მნიშვნელობის საკითხებს ეხება. მისი რჩევები ყოველთვის ფასდაუდებელია და ამ შესაძლებლობაზე უარის თქმა პირველ რიგში სწორედ ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე არასწორი იქნებოდა. ბატონ ბიძინა ივანიშვილთან ერთად პერიოდულად იმართება გუნდის ლიდერების შეკრება, სადაც პოლიტიკის საკვანძო საკითხები განიხილება. ის უნდა აღინიშნოს, რომ ბიძინა ივანიშვილი განსხვავებულ აზრს განსაკუთრებულ პატივს ცემს, შესაბამისად გუნდში ყველა აზრი ღია, სიღრმისეული და საფუძვლიანი მსჯელობის საფუძველზე ყალიბდება. იმასაც ღიად გეტყვით, რომ ამგვარი ღია, სიღრმისეული და საფუძვლიანი მსჯელობისას ყველაზე ხშირად ბატონი ბიძინა ივანიშვილის აზრი იმარჯვებს, რაც ისევ და ისევ მისი განსაკუთრებული კომპეტენციის დამსახურებაა. კიდევ ერთი გარემოება, რასაც ხაზი უნდა გაესვას, არის ის, რომ ბატონ ბიძინა ივანიშვილს ხალხის ნდობით საკუთარი პირადი ინტერესებისთვის არასოდეს უსარგებლია. ვერავინ მოიტანს ვერც ერთ ფაქტს იმასთან დაკავშირებით, რომ ბიძინა ივანიშვილმა პოლიტიკიდან რაიმე პირადი სარგებელი მიიღო. იმის დამადასტურებელი ფაქტი კი, რომ მან ქვეყნის ინტერესებისათვის საკუთარი პირადი გაიღო, უამრავია. მისი დამოკიდებულება კორუფციის მიმართ უკომპრომისოა. მინდა შეგახსენოთ, რომ ბოლოს მას პოლიტიკაში დაბრუნების გადაწყვეტილება კორუფციასთან დაკავშირებულმა პრობლემებმა მიაღებინა. 2023 წლის დეკემბერში პარტიის ყრილობაზე გამოსვლისას მან გააკეთა მკაფიო მინიშნება კორუფციის პრობლემის შესახებ და სწორედ მისმა პოლიტიკაში დაბრუნებამ გახადა შესაძლებელი სწრაფად გვემოქმედა კორუფციის წინააღმდეგ, რომელიც მმართველობის ზედა დონეზე დღეს უკვე სრულად არის აღმოფხვრილი. პოლიტიკაში უამრავია შემთხვევა, როდესაც პოლიტიკოსებს ქვეყნის სიკეთე სახლში მიაქვთ. ბიძინა ივანიშვილი კი ამის სრულიად საპირისპირო მაგალითია, რაც მან როგორც მრავალმილიარდიანი მეცენატური საქმიანობით, ისე პოლიტიკური ქველმოქმედებით მყარად დაამტკიცა. ყველას კარგად მოეხსენება, რომ ქვეყნის ინტერესების პრინციპულად დაცვის გამო მის მიმართ ამოქმედდა ჯერ დე ფაქტო, ხოლო შემდეგ დე იურე სანქციები, რომლებიც მის ოჯახსაც დიდ უხერხულობას უქმნის. თუმცა ვერც ერთმა სანქციამ ვერ აიძულა ვერც ის და ვერც მისი ოჯახი ქვეყნის ინტერესების წინააღმდეგ თუნდაც ერთი ნაბიჯი გადაედგათ. ესეც არის უანგარო პატრიოტიზმის კიდევ ერთი მკაფიო მაგალითი, რომელიც მუდმივად თანსდევს ბიძინა ივანიშვილის სახელმწიფოებრივ მოღვაწეობას. ბიძინა ივანიშვილს ებრძვიან გარე ძალები და მათი ადგილობრივი აგენტურა, რომლებსაც საქართველოს ხელახლა მისაკუთრების სურვილი ამოძრავებთ. მათ აქვთ დაუკვირვებელი სურვილი ქვეყანა დააბრუნონ იმ რეალობაში, რომელიც 2012 წელს სწორედ ბიძინა ივანიშვილმა შეცვალა. ეს იყო უცხოური აგენტურის მმართველობა, რომელმაც საქართველოს დემოკრატიისა და ადამიანის უფლებების ტოტალური ხელყოფა, ბიზნესის რეკეტი, მედიის თავისუფლების გაუქმება, ომი, ნგრევა და ქვეყნის ტერიტორიების 20%-ის ოკუპაცია მოუტანა. არანაკლებ მძიმეა უცხოური აგენტურის მმართველობის შედეგები ევროპის ქვეყნებშიც, სადაც დემოკრატიის, ადამიანის უფლებების, სიტყვისა და მედიის თავისუფლების დაკნინების, ეროვნული და რელიგიური იდენტობის დასუსტებისა და ეკონომიკური სტაგნაციის მთავარი მიზეზი სწორედ სახელმწიფოებრივი სუვერენიტეტის დაკარგვაა. ერთ დროს სამაგალითო ევროპულ ქვეყნებში დღეს უმძიმესი ტენდენციებია, რაც სწორედ იმის შედეგია, რომ მათი ხელისუფლებები არა საკუთარ ხალხებს, არამედ გარე ძალებს ემსახურებიან. ბიძინა ივანიშვილის მიმართ აგრესიის მთავარი მიზეზი სწორედ ამას უკავშირდება. მან ქართველი ხალხი გაათავისუფლა აგენტოკრატიისგან და მას დაუბრუნა ის, რაც ეკუთვნოდა: დემოკრატია და არჩევნების უფლება. დასასრულს კიდევ ერთხელ აღვნიშნავ იმას, რაც არაერთხელ მithქვამს. ის, რომ დღეს საქართველო ინარჩუნებს 14 წლიან უწყვეტ მშვიდობას. ქვეყანა არის დამოუკიდებელი და სუვერენული როგორც არასდროს. ქვეყანას აქვს ძლიერი დემოკრატიული სისტემა და სახელმწიფო ინსტიტუტები. ადამიანზე ზრუნვა სახელმწიფოს მთავარი სახელმწიფო პრინციპია და საქართველოს ეკონომიკა სწრაფი ტემპით იზრდება, პირველ რიგში არის სწორედ ბატონი ბიძინა ივანიშვილის დამსახურება. შესაბამისად, ქვეყნის მართვა აუცილებლად გაგრძელდება საქართველოს კონსტიტუციის პატივისცემით და იმ პრინციპების საფუძველზე, რომლებიც ქართულ პოლიტიკაში 2012 წელს ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა დაამკვიდრა. ქართულ პოლიტიკაში ამ პრინციპების მტკიცედ დაცვასა და გამტკიცებაში ბიძინა ივანიშვილის როლი იყო, არის და მომავალშიც იქნება განსაკუთრებული და ფასდაუდებელი. დიდი მადლობა. თუ არის შეკითხვები, მზად ვარ გიპასუხოთ. მოგესალმებით, ტელეკომპანია იმედი, ნინო არღვლიანი, ბატონ პრემიერო, პირველ რიგში ამ საკითხთან დაკავშირებით გკითხავთ, თქვენ თქვით, რომ 2012 წლამდე პერიოდს უნდათ, რომ საქართველო დაუბრუნდეს. ვინ არიან ეს შიდა და გარე აქტორები და კონკრეტულად რა რეალობა და მოცემულობა სურთ მათ ჩვენს ქვეყანაში? ნუ ამაზე ხშირად გვისაუბრია. ეს არის ის ძალა, რასაც ჩვენ ვუწოდებთ გლობალურ ომის პარტიას, ამერიკაში მათ უწოდებენ deep states, სხვა სახელწოდებებიც შეიძლება გქონდეთ. ეს არის გლობალური ძალა და თქვენ ძალიან კარგად მოგეხსენებათ, რომ ევროპული ბიუროკრატია მოქმედებს ამ არაფორმალური გავლენების ქვეშ და ასე მოქმედებდა წინა ამერიკული ადმინისტრაციაც. იმედი გვაქვს, რომ ახალი ადმინისტრაცია მთლიანად გათავისუფლდება ეგრეთ წოდებული deep state-ის გავლენებისგან. სამწუხაროდ ასეთია დღეს რეალობა და ეს არ არის ახალი მოვლენა. უკვე 2012 წლამდეც კი და 2012 წლიდან გამუდმებით უწევდა ჩვენ პოლიტიკურ გუნდს ამ გამოწვევებთან გამკლავება. 2012 წლიდან მოყოლებული თქვენ გახსოვთ, რომ არ ნელდებოდა დეзинფორმაციის კამპანია ქართული ოცნების ხელისუფლების წინააღმდეგ. ეს არ დაწყებულა ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში, გამუდმებით ჩვენ გვიწევდა ბრძოლა დეзинფორმაციის წინააღმდეგ. ეს იყო აბსოლუტურად კოორდინირებული ძალისხმევა, რომლის სათავეშიც დგას ისევ და ისევ ის ძალა, რასაც ჩვენ ვუწოდებთ გლობალურ ომის პარტიას. ეს არის ის ძალა, რომლის კარნახითაც გაჩაღდა არაერთი ძალიან მასშტაბური ომი მსოფლიოს მასშტაბით. და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ევროპული ბიუროკრატია თავისიდან ბოლომდე სამწუხაროდ მოქმედებს სწორედ ამ ძალის, არაფორმალური ძალის გავლენის ქვეშ და ამის შედეგია ის ტენდენციები, რასაც ვხედავთ ჩვენ ევროპის მასშტაბით, ხომ, მათ შორის ეკონომიკაზე ხშირად გვისაუბრია, ევროკავშირის ეკონომიკის წილი მსოფლიო ეკონომიკაში 2008 წელს იყო 30%, ახლა არის 17.5%. რომ არა ეს არაფორმალური გავლენები და რომ არა სუვერენიტეტის დაკარგვა იმ სივრცეში, რასაც ქვია ევროკავშირი, რა თქმა უნდა, ასეთი მძიმე ეკონომიკური ტენდენციები არ იქნებოდა. და ასევე სხვა მიმართულებითაც თქვენ იცით, როგორ იდეოლოგიას ავრცელებენ კონკრეტული ძალები, ეგრეთ წოდებულ ლიბერალურ იდეოლოგიას, რითაც ისინი ცდილობენ ქვეყნებს დააკარგინონ რელიგიური იდენტობა, ეთნიკური იდენტობა, ადამიანებს აკარგვინებენ პიროვნულ იდენტობას, ეს არის ამ იდეოლოგიის ერთ-ერთი უმთავრესი მიზეზი და აქაც ვხედავთ სრულ კოორდინაციას. და იგივე ძალები უპირისპირდებიან ჩვენს პოლიტიკურ გუნდს 2012 წლიდან და კიდევ უფრო გამძაფრდა ეს დაპირისპირება უკრაინაში ომის დაწყების შემდეგ, როდესაც კონკრეტულ ძალას, გლობალურ ომის პარტიას ჰქონდა პირდაპირ ინტერესი საქართველო ჩართულიყო ომში და საქართველოში გახსნილიყო მეორე ფრონტი. ამის შემდეგ ჩვენ ვხედავთ ზეწოლის, შანტაჟის პირდაპირ მცდელობებს, გამუდმებულ მცდელობებს, თუმცა თქვენ ხედავთ, რომ ისინი მიზანს ვერ აღწევენ და ამის მთავარი მიზეზი არის ის, რომ ჩვენ ბოლომდე ვიცავთ ჩვენი ქვეყნის ეროვნულ ინტერესებს, ქვეყნის დამოუკიდებლობას, სუვერენიტეტს და ამაშიც, რა თქმა უნდა, წამყვანი როლი აქვს ბატონ ბიძინა ივანიშვილს. რამდენიმე კითხვა მაქვს სხვა თემებთან დაკავშირებით. პირველი კითხავთ, გამჭვირვალობის რეიტინგით საქართველოს მთავრობა მსოფლიოში მე-14 ადგილზეა, უსწრებს ევროკავშირის და ნატოს წევრ სახელმწიფოებს. რას აჩვენებს ეს კვლევა თქვენთვის და რა ტიპის პასუხია თქვენი მთავრობის კრიტიკოსებისთვის? ზოგადად ჩვენ ხშირად ვსაუბრობთ ხოლმე რეიტინგებზე, ინდექსებზე. ყველა ობიექტური შეფასებით საქართველო არის აბსოლუტური ლიდერი პირველ რიგში კანდიდატ ქვეყნებს შორის და ასევე თქვენ იცით, რომ რეიტინგების უმეტესობაში ჩვენ ვუსწრებთ ხოლმე ევროკავშირის წევრ არაერთ ქვეყანას. ეს არის იმის შედეგი, რომ საქართველოს აქვს სწორი პოლიტიკა სხვადასხვა მიმართულებით. საქართველოში ძლიერია სახელმწიფო ინსტიტუტები, დემოკრატიული ინსტიტუტები, ქვეყანას აქვს გამართული ეკონომიკური პოლიტიკა, რის შედეგიც არის ის, რომ საქართველო არის პირველ ადგილზე არა მარტო ფართო რეგიონში, არამედ ევროპაში მთლიანად ეკონომიკური ზრდის თვალსაზრისით. რა თქმა უნდა, ამ ყველაფრის შედეგია ის რეიტინგები და ინდექსები, რომლებსაც აქვეყნებენ მაღალი რეპუტაციის მქონე საერთაშორისო ორგანიზაციები. და კითხავთ, რამდენიმე წუთის წინ საქსტატმა ახალი მონაცემები გამოაქვეყნა პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებთან დაკავშირებით, რომლის მაჩვენებელიც მნიშვნელოვნად გაზრდილია. რას გვეტყვით ამაზე, რას აჩვენებს საინვესტიციო გარემოს მიმართულებით? გასული წლის პირველ კვარტალთან შედარებით თითქმის 50%-იანი ზრდა გვაქვს პირდაპირ უცხოური ინვესტიციების კუთხით, რაც არის ასევე ჩვენი სწორი ეკონომიკური პოლიტიკის შედეგი. გამუდმებით იზრდება ინვესტორების ინტერესი საქართველოს მიმართ. თქვენ იცით, რომ ძალიან მსხვილი ინვესტორები შემოდიან ჩვენს ქვეყანაში. არაერთი ასეთი ფაქტი იყო გასული თვეების განმავლობაში და რა თქმა უნდა ეს პირდაპირ აისახება საბოლოო ჯამში იმ ფინანსურ მონაცემებზე, რომლებსაც აქვეყნებს საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახური. რა თქმა უნდა, მომავალშიც მაქსიმუმი გაკეთდება იმისათვის, რომ კიდევ უფრო გაძლიერდეს ჩვენი ქვეყნის ეკონომიკური იმიჯი და რა თქმა უნდა უშუალოდ ინვესტორებთან ძალიან აქტიურად ვიმუშავებთ. ასევე მაქვს კითხვა საგზაო მოძრაობის წესებთან დაკავშირებით დაწესებულ ჯარიმებზე. მოვისმინეთ გუშინ უმრავლესობის ლიდერის განცხადება აღნიშნულთან დაკავშირებით. თქვენ რა პოზიცია გაქვთ შემსუბუქების ნაწილში? მეც მსგავსი პოზიცია მექნებოდა. ჩვენ მათ შორის მუდმივად ვაკვირდებით სტატისტიკას და იმას, თუ რა გავლენას ახდენს მაგალითად ჯარიმების ზრდა სტატისტიკის გაუმჯობესებაზე. ჩვენ დავაკვირდით გასული თვეების მონაცემებს, გასული დაახლოებით ერთი წლის მონაცემებს და ვნახევთ, რომ პირდაპირი კორელაცია გაზრდილ ჯარიმებსა და შემცირებულ სტატისტიკას შორის სამწუხაროდ არ არის. აქედან გამომდინარე და იმის გათვალისწინებით, რომ ჯარიმები ტვირთად აწובה, რა თქმა უნდა, პირდაპირ მოსახლეობას აბსოლუტურად შეგვიძლია განვიხილოთ ასეთი ვერსია ჯარიმების შემცირებასთან დაკავშირებით, ამასთან დაკავშირებით უნდა ვიმუშაოთ, რა თქმა უნდა, საქართველოს პარლამენტთან ერთად. და ასევე ერთი კითხვა მაქვს, დღეს ჩინეთის სახალხო რესპუბლიკასა და საქართველოს შორის დიპლომატიური ურთიერთობების დამყარების 34 წლის თავთან დაკავშირებით ორი ქვეყნის სტრატეგიული ურთიერთობა ყოვლისმომცველ სტრატეგიულ ურთიერთობაში გადავიდა. რას ნიშნავს ზოგადად ეს და რამდენად მნიშვნელოვანია ამ ქვეყანასთან ჩვენი თანამშრომლობა? ეს არის ის საკითხი, რაც საგანგებო სამთავრობო ბრიფინგსაც იმსახურებს. დღეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე. თქვენ იცით, რომ. დაახლოებით 3 წლის წინ გაფორმდა სტრატეგიული პარტნიორობის შეთანხმება საქართველოსა და ჩინეთს შორის და ეხლა უკვე გადავდივართ შემდეგ ეტაპზე, ეს არის ყოვლისმომცველი სტრატეგიული პარტნიორობის ეტაპი. ამ სამმა წელიწადმა ძალიან ბევრი რამ მოიტანა ორმხრივი ურთიერთობებისთვის, ძალიან გაღრმავდა ჩვენი პოლიტიკური და ეკონომიკური კავშირები, რაც კონკრეტულ ქმედებებშიც იყო გამოხატული, მათ შორის ორმხრივად იცით რომ უვიზო მიმოსვლა დაწესდა, გვაქვს პირდაპირი ფრენები, ემატება ახალი ფრენები წელს უკვე, რაც უზრუნველყოფს მეტ მობილობას საქართველოსა და ჩინეთს შორის და ასევე სავაჭრო ეკონომიკური კუთხით გვაქვს ძალიან კონკრეტული ხელშესახები შედეგები. ეს მოიტანა 3 წლის წინ გაფორმებულმა სტრატეგიული პარტნიორობის შეთანხმებამ და ეხლა გადავდივართ უკვე ახალ ეტაპზე ჩვენი ურთიერთობების, ეს არის ყოვლისმომცველი სტრატეგიული პარტნიორობის ეტაპი, რაც კიდევ უფრო მეტ შედეგებს მოგვიტანს, ბუნებრივია, ქართულ-ჩინური ურთიერთობების გაღრმავების თვალსაზრისით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი შეთანხმება, რომელსაც დღეს მოეწერა ხელი. მოგესალმებით ბატონ პრემიერო, თემატურად რომ გავაგრძელოთ ჩინეთზე, გუშინ წარმომადგენლობითმა პალატამ მხარი დაუჭირა კავკასიაზე ჩინეთის კონტროლთან გამკლავების აქტს, რომლის ერთ-ერთი თანაავტორი ჯო ვილსონი არის, კარგად ნაცნობი, მან განცხადების დონეზეც კიდევ ერთხელ თქვა და გააკრიტიკა როგორც საქართველოს ხელისუფლება, ისე ღიად ისაუბრა ჩინეთის, ასე ვთქვათ, ნეგატიურ გავლენაზე, პირდაპირ შეურაცხმყოფელი განცხადებებიც გააკეთა ჩინეთის ხელისუფლების მიმართ, ასევე სი ძინპინის, ირანის, რუსეთის და დაადანაშაულა საქართველო იმაში, რაზეც არგუმენტი ამ დრომდე არ წარმოუდგენია არავის. რას ნიშნავს ვილსონის მხრიდან მორიგი მსგავსი სახის განცხადებები და ეს აქტი იმ ფონზე, როდესაც თავად ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი სი ძინპინს მეგობარს უწოდებს და ევროპელი ლიდერები ჩვენ ხშირად ვხედავთ, რომ ჩადიან ჩინეთში და სტრატეგიულ პარტნიორობას ამყარებენ ამ ქვეყანასთან. ჯო ვილსონი არის სრულიად არასერიოზული კაცი ყველა თვალსაზრისით და არ ვიცი, მე მგონი არავინ აღიქვავს მას სერიოზულად არც საკუთარ ქვეყანაში. ის წარმოადგენს პრეზიდენტის პარტიას, რესპუბლიკურ პარტიას და თქვენ იცით, რომ პრეზიდენტი ტრამპი მაქსიმალურად ცდილობს გააღრმავოს როგორც პოლიტიკური, ისე ეკონომიკური კავშირები ჩინეთთან. მას ჰქონდა ცოტა ხნის წინ ვიზიტი ჩინეთში, თქვენც აღნიშნეთ, რომ მეგობარს უწოდებს ჩინეთის პრეზიდენტს. ამ ფონზე, როდესაც გამოდის ვიღაც ჯო ვილსონი და საუბრობს იმაზე, რომ ჩინეთს აქვს ნეგატიური გავლენა სამხრეთ კავკასიის რეგიონზე, სრულიად არასერიოზულია ეს, მე მგონი რაიმე განსაკუთრებულ კომენტარს არ იმსახურებს. რამოდენიმე კითხვას დაგისვამთ კიდე. როგორ? ბატონო პრემიერო, რომ გავაგრძელოთ სხვა პოლიტიკური თემებიც, დაპირისპირება ოპოზიციაში, რომელიც შიდა დაპირისპირების ფორმით ყოველდღიურად კიდევ უფრო მწვავდება მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ვნახეთ, ასე ვთქვათ, ახალი ალიანსის შექმნის მცდელობა, საუბარი იმაზე, რომ აქ ყველა პოლიტიკური, ასე ვთქვათ, ეგო გვერდზე იყო გადადებული და რაღაც ახალი უნდა შექმნილიყო, მუდმივ დაპირისპირებას ვხედავთ, რას აჩენს ეს ყველაფერი ქართულ პოლიტიკურ სპექტრში და თქვენთვის, როგორც მმართველი გუნდისთვის, ასე ვთქვათ, რას აჩვენებს პოლიტიკურ სივრცეში? ნებისმიერი ასეთი შიდა დაპირისპირება არის სისუსტის შედეგი, როგორც ორგანიზმი მთლიანად სუსტდება იმუნიტეტის დაქვიითების პირობებში, ასეთი რაღაც დაემართა რადიკალურ ოპოზიციას, აღარც რადიკალიზმი გამოდის, არც რაიმე სხვა. ეს არის სისუსტის გამოვლინება, ხო? ოპოზიცია არის უკიდურესად დასუსტებული და შესაბამისად ეს თავს ავლენს, როგორც, ასე ვთქვათ, დაპირისპირება პოლიტიკურ პარტიებს შორის. ძალიან კარგია ეს ქართული დემოკრატიული სისტემის შემდგომი განმტკიცებისთვის. ასე უნდა გაგრძელდეს პროცესები. ასეთი პოლიტიკური ძალების ადგილი ჯანსაღ დემოკრატიულ სისტემაში, რა თქმა უნდა, არ არის. შესაბამისად, მნიშვნელოვანია ეს პროცესები გაგრძელდეს იმ მიმართულებით, რა მიმართულებითაც აქამდე გრძელდება. 4 ოქტომბრის საქმეზე დაკავებულების ნაწილი საპროცესო, ასე ვთქვათ, გარიგებას აფორმებს, მათ აღიარეს ნაწილმა ბრალი, შესაბამისად ფორმდება ეს ამ სახის საპროცესო გარიგება, რაზე მეტყველებს ეს ყველაფერი ხელისუფლებისთვის და რისი ნიშანია კიდევ ერთხელ, რომ ვთქვათ და პროცესი შეიძლება გაგრძელდეს თუ არა ასე, თუ კი აღიარება მოხდება მართლაც დანაშაულის. რა თქმა უნდა, ჩვენ არაერთხელ გავაკეთეთ ეს განცხადება, თუ იქნება სინანული აღიარება, რაც ვიხილეთ კონკრეტულ შემთხვევებში 4 ოქტომბრის საქმეზე, ბუნებრივია ჩვენ გვექნება შესაბამისი რეაგირება. არავის არ უხარია ადამიანების ციხეში ყოფნა, მათ შორის თუნდაც ისეთი ადამიანების, რომლებიც პირდაპირ ცდილობდნენ ხელისუფლების გადატრიალებას, იჭრებოდნენ პრეზიდენტის სასახლეში, მათ მიმართაც ჩვენ რეაგირება გვექნება შესაბამისი, თუ იქნება სინანული აღიარება, რატომ? იმიტომ რომ ეს არის მნიშვნელოვანი პრევენციისთვის, იმისათვის, რომ ასეთი რამ აღარ განმეორდეს. თქვენ იცით, რომ სახელმწიფომ მიიღო ძალიან მნიშვნელოვანი ზომები, რამაც ხელი შეუწყო ჩვენი ქვეყნის დამშვიდებას, დასტაბილურებას. მათ შორის ეს იყო ის, რომ სამართალი სათანადოდ აღსრულდა რევოლუციის შემთხვევებთან დაკავშირებით, ხო, 30-ზე მეტი. ადამიანი იქნა დაპატიმრებული 4 ოქტომბრამდე და ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო ასეთი ტიპის დანაშაულის პრევენციისთვის, ასევე 4 ოქტომბერზე სათანადო რეაგირებაც მნიშვნელოვანი იყო პრევენციისთვის. ბუნებრივია, სახელმწიფო უნდა დადგეს თავის ადგილზე, მაგრამ რა თქმა უნდა, ჰუმანურობაც არის ის, რაც სახელმწიფომ ხელისუფლებამ უნდა გამოავლინოს სათანადო პირობების არსებობისას და ესეც არის ჩვენი ჰუმანური მიდგომის გამოხატულება. კიდევ ერთხელ შეგვიძლია გავიმეოროთ ეს პირობა, თუ ვინმე გამოხატავს სინანულს, თუ ვინმე აღიარებს საკუთარ დანაშაულს, რა თქმა უნდა, იქ გვექნება შესაბამისი რეაგირება, ანუ მოვიქცევით ისე, როგორც მოვიქცეთ ამ კონკრეტული პატიმრების შემთხვევაში და ძალიან კარგია, რომ მათ აღიარეს დანაშაული, მათ გამოხატეს სინანული, ეს არის სახელმწიფოსთვისაც მნიშვნელოვანი და ეს არის პირადად მათთვისაც მნიშვნელოვანი. ორ კითხვასაც დაგისვავთ. 11 ივნისს, როგორც ვიცით, ცნობილია ბრიუსელში ჩანიშნულია შეხვედრა ვიზა ლიბერალიზაციის საკითხთან დაკავშირებით. ტექნიკური ხასიათის შეხვედრაა, თუმცა რამდენიმე დღის განმავლობაში ოპოზიციის დღის წესრიგი შექმნა ამ საკითხმა. რა მოლოდინები გაქვთ და თქვენი გუნდის წევრები გუშინ ამბობდნენ, რომ ეს არის მორიგი, ასე ვთქვათ, შანტაჟის მცდელობა ვიზა ლიბერალიზაციის თემით საქართველოს ხელისუფლების და ქართველი ხალხის დასჯის, ასე ვთქვათ, მორიგი მცდელობა და დაანონსება. თქვენ როგორ უყურებთ ამ საკითხს და რა მოლოდინი გაქვთ 11 ივნისთან დაკავშირებით? რა თქმა უნდა, ეს ასეა, ეს არის შანტაჟის მცდელობა, თუმცა იმდენად გაუფასურდა ყველა ეს მცდელობა მთელი ამ წლების განმავლობაში, იმდენად დაკარგა ფასი ასეთმა მოქმედებებმა, რომ ხედავთ ხალხი საერთოდ აღარ რეაგირებს ამ ყველაფერზე. მანამდე ხალხს ჰქონდა განსხვავებული რეაქცია, უფრო მძაფრი რეაქცია შანტაჟის მცდელობებზე. ახლა საზოგადოება აღარ რეაგირებს, იმდენად გაუფასურდა ასეთი მცდელობები ქართული საზოგადოების გადმოსახედიდან. რაც შეეხება ვიზა ლიბერალიზაციის საკითხს, როდესაც ქართულ ხალხს ემუქრებიან ვიზა ლიბერალიზაციის გაუქმებით, ირიბად ადგილობრივი აგენტურის მეშვეობით, ეს მეტყველებს იმ მძიმე მდგომარეობაზე, რაც არის მთლიანობაში შექმნილი ერთი მხრივ ევროპულ ბიუროკრატიაში და მეორე მხრივ ადგილობრივ აგენტურაში. მძიმე ვითარება, ისინი, რა თქმა უნდა, ხალხს ეს ეწოლით, ვერავითარ და მუქარით, ვერავითარ შედეგს ვერ მიაღწევენ, იმიტომ რომ ქართული საზოგადოება საკმარისად გათვითცნობიერდა იმ პროცესებში, რაც დღეს წარმოებს ჩვენს გარშემო. იქედან გამომდინარე შანტაჟი ვერავითარ შემთხვევაში ვერ გაჭრის. ბოლო კითხვას დავსვავ სომხეთში ჩატარებულ საპარლამენტო არჩევნებთან დაკავშირებით, რომელიც ეუთოს წარმომადგენლობის მხრიდან საკმაოდ მძიმედ შეფასდა. მე მესმის, რომ თქვენ სომხეთის ხელისუფლებასთან დაკავშირებით და არჩევნების შედეგებზე შეიძლება არ ისაუბროთ, თუმცა გაკეთდა განცხადებები ეუთოს მისიის ხელმძღვანელის მხრიდან, რომ მსგავსი სახის დარღვევებით და ძალადობით არჩევნები არასდროს არ ჩატარებულა სომხეთში. ამასთან დაკავშირებით სხვა სახის განცხადებები იგივე ევროპელი პოლიტიკოსების მხრიდან ჩვენ არ მოგვისმენია, არც საქართველოში გაკეთებულა ოპოზიციის მხრიდან რაიმე შეშფოთების გამომხატავი, ესე ვთქვათ, განცხადება. როგორ უყურებთ პროცესს, რომელიც ამ ყველაფერს თან სდევს? ეუთოს მისიის ხელმძღვანელის განცხადება და ის გამოხმაურებები, რომელიც ჩვენ ვნახეთ საქართველოსთან დაკავშირებით რა იყო და დღეს სომხეთთან საერთოდ არაფერი არ გვსმენია. მე არ მინდა შევიდე ამ საკითხში, რა თქმა უნდა, ეს არის სადამკვირვებლო ორგანიზაციების ფუნქცია, ისინი აფასებენ არჩევნებს, ეს არის მათი საქმე და მათი და კონკრეტული ქვეყნის ურთიერთობის საქმე. შესაბამისად, მე საერთოდ არ შევალ ამ საკითხებში, ზოგადად აქ სომხეთზე არ ვსაუბრობ. თქვენ იცით, რომ ორმაგი სტანდარტები ევროპული ბიუროკრატიისთვის არის აბსოლუტურად ჩვეულებრივი მოვლენა. რაც შეეხება სომხეთს, მე ერთი რამ მინდა აღვნიშნო, რომ პრემიერ ნიკოლ პაშინიანის ლიდერობის პირობებში საქართველო-სომხეთის ურთიერთობები არის უპრეცედენტოდ მაღალ დონეზე და მე ძალიან მიხარია, რომ ეს ურთიერთობები გაგრძელდება. მე მქონდა მყისიერად ზარი ბატონ ნიკოლ პაშინიანთან, მიულოცე მას არჩევნებში გამარჯვება და რა თქმა უნდა გამოვთქვი იმედი და სურვილი, რომ მომდევნო 4 წლის განმავლობაშიც აქტიურად ვიზრუნოთ ჩვენი ორმხრივი ურთიერთობების განვითარებაზე. კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ პირადად პრემიერ ნიკოლ პაშინიანის როლი ქართულ-სომხური ურთიერთობების გაღრმავებაში არის განსაკუთრებული და მადლობა მას ამისათვის. გამარჯობა, რუსუდან ლომაძე, ტვ პირველი. მე მგონი არის თუ ისმის 1 2 1 2. გამარჯობა. ბატონო ირაკლი, ამ ბრიფინგზე მინდა გკითხოთ, ქვეყანაში ერთ მმართველობაზე თუ ერთი კაცის მართვის მოდელზე, ერთ პიროვნულ მმართველობაზე ამ დრომდეც ბევრჯერ გაგიგიათ ალბათ, თუმცა გუშინდელი დებატების გამოხმაურება გადაწყვიტეთ ბრიფინგით. ეს თქვენი სურვილი იყო თუ ეს ბიძინა ივანიშვილთან შეთანხმებული გადაწყვეტილებაა? მე შემიძლია გითხრათ, რომ ეს იყო ჩემი გადაწყვეტილება. ეს არ იყო მარტო გუშინდელი დებატები, იყო შაბათის დებატებიც, ანუ მე მქონდა დაგეგმილი ეს ბრიფინგი მანამდეც, ვიდრე გუშინდელი დებატები შედგებოდა. რაც შეეხება ამ საკითხს, ბუნებრივია დიდი ხანია გვესვის საუბარი. ერთმართულობაზე, ავტოკრატიაზე და ასე შემდეგ, ივანიშვილის რეჟიმზე ეს ტერმინები გამოიყენება. თუმცა, როცა ფაქტებით ვსაუბრობთ, ამასთან დაკავშირებით ვერაფერს გვიპირისპირებენ. მთავარია ფაქტები. ყველაფერში მთავარია ფაქტები. აქედან გამომდინარე, მე დღეს გადავწყვიტე სისტემურად ფაქტებით მეჩვენებინა საზოგადოებისთვის ის, რაც არის რეალობა. და ფაქტებით ამბობთ, რომ ის ჩართული არ არის. ფაქტებით ამბობთ, რომ მას აქვს ფორმალური პოზიცია პარტიაში. ხანდახან არის შეხვედრა, ხშირად იმართება შეხვედრები, საკვანძო საკითხები განიხილება, თუმცა არ ერევა საკადრო გადაწყვეტილებებში და რჩევებით შემოიფარგლება ხოლმე თქვენთან. აი ამ ბრიფინგზე მაინც მქონდა კითხვა. ეს ბრიფინგი მასთან შეთანხმებულია? არა, ეს ბრიფინგი ჩემი ინიციატივით და გადაწყვეტილებით ჩავატარე. და ახლა ტელევიზიით გაიგებს თუ მანამდე გქონდათ კომუნიკაცია? ბატონი ბიძინა ივანიშვილი მოისმენს იმ ბრიფინგს, რომელიც დღეს ჩავატარე, ხო? კიდევ ერთხელ ეს იყო ჩემი ინიციატივა, როგორც მთავრობის მეთაურმა მე ჩავთვალე თავი ვალდებულად საზოგადოების წინაშე, რომ განმემარტა მართლობის ის მოდელი, რომელიც დღეს მოქმედებს ჩვენს ქვეყანაში და საზოგადოებას განვმარტე მკაფიოდ ის, რომ საქართველოში პროცესები იმართება კონსტიტუციური წესრიგის შესაბამისად, ასევე საზოგადოებას განვმარტე ბატონი ბიძინა ივანიშვილის როლი, რომელიც არის კიდევ ერთხელ რო გავიმეოროთ, მმართველი პარტიის საპატიო თავმჯდომარე და მმართველი პარტიის პოლიტიკური საბჭოს წევრი, რომლის რჩევებსაც აქვს მთელი გუნდისთვის განსაკუთრებული მნიშვნელობა. მან ამ წლებით აჩვენა გუნდსაც და მთლიანად ქვეყანასაც, რომ მის რჩევას აქვს განსაკუთრებული ფასი და სწორედ მისი პირადი კომპეტენციის შედეგია ის, რაც საქართველოს აქვს დღეს. კიდევ ერთხელ ეს არის უწყვეტი მშვიდობა, ხო, 14 წლიანი უწყვეტი მშვიდობა, რამაც მისცა ქვეყანას განვითარების საშუალება, ის რომ დღეს დემოკრატიაა ქვეყანაში და ის რომ საქართველოში ადამიანის უფლებები არის დაცული, თქვენ გახსოვთ რა ვითარება იყო 2012 წლამდე, ხო? ესეც არის პირადად მისი დამსახურება, სწრაფი ეკონომიკური ზრდა, ესეც არის მისი დამსახურება, მისი განსაკუთრებული კომპეტენციის დამსახურება. აი როცა გესაუბრებიან ხოლმე ერთმართველობაზე თუ ერთპიროვნულ მმართველობაზე და თქვენ პრემიერ-მინისტრი საუბრობთ ბიძინა ივანიშვილზე, რომელიც სტაბილურობის გარანტია 14 წელია საქართველოში, პირიქით ხომ არ ამტკიცებთ ამას? ანუ პრემიერი მართავს ბრიფინგს კერძო პირზე, რომელსაც აქვს საპატიო თავმჯდომარის პოზიცია პარტიაში და ამბობთ, რომ ქვეყანა რომ ახლა მშვიდობაა ქვეყანაში, ეს არის მხოლოდ იმ ადამიანის დამსახურება. რას ანებთ? რას ანებთ? ამას ხომ არ ამტკიცებთ? არა, რას ანებთ? მე აღვნიშნე ბრიფინგზეც და კიდევ ერთხელ შემიძლია გავიმეორო, რომ დღეს მთავრობაში პროცესები წარიმართება კონსტიტუციური წესების შესაბამისად. იგივე ხდება პარლამენტში და იგივე ხდება ყველა კონსტიტუციურ ორგანოში. ამასთან ერთად ბატონი ბიძინა ივანიშვილი არის მმართველი პარტიის საპატიო თავმჯდომარე და ის არის მმართველი პარტიის პოლიტიკური საბჭოს წევრი. და ასევე ერთი მნიშვნელოვანი ფაქტია, 2024 წელს როცა ტარდებოდა საპარლამენტო არჩევნები, ჩვენ ამ მოცემულობით წარვსდგით საზოგადოების წინაშე. ანუ მთელი ეს კონფიგურაცია საზოგადოებამ იცოდა, ვინ იქნებოდა მმართველი პარტიის საპატიო თავმჯდომარე, ვინ იქნებოდა მთავრობის ხელმძღვანელი, ვინ იქნებოდა პარლამენტის თავმჯდომარე და შესაბამისად ამ მოცემულობას მიანიჭა პირდაპირი მანდატი და პირდაპირი ლეგიტიმაცია ქართულმა ხალხმა. აქედან გამომდინარე, ყველაფერი არის ჩარჩოებში მოქცევებული და ეს ჩარჩოები არის კონსტიტუციური ჩარჩოები. ეს არის აბსოლუტურად ცხადი და ამასთან დაკავშირებით ობიექტურად ვერავითარი კითხვის ნიშნები ვერ იქნება, უბრალოდ არიან ადამიანები, ძალები ქვეყნის გარეთ, ქვეყნის შიგნით, რომლებიც არიან მტვრულად განწყობილი ჩვენი ქვეყნის მიმართ და რომლებსაც აღიზიანებთ ბიძინა ივანიშვილის აი ეს როლი, რასაც ქვია სუვერენიტეტის გარანტის როლი და ამ როლს ის ასრულებს. მას შემდეგ, რაც ჩაერთო პოლიტიკაში 2011 წელს, როცა ბიძინა ივანიშვილი ჩაერთო პოლიტიკაში, ქვეყანას სუვერენიტეტი არ ქონდა. ქვეყანას მართავდა ადგილობრივი აგენტურა, უცხოური ძალების აგენტურა და ამ აგენტურამ რა მოუტანა? კიდევ ერთხელ გავიხსენოთ ქვეყანას, ხო? ქვეყნის ტერიტორიების 20%-ის ოკუპაცია, ორი ისტორიული რეგიონის ოკუპაცია. ამან კი მადლობა რომ აღიარებთ. ერთი ეს მახსოვს თქვენ გათქვა. ანუ არ აღიარებთ, რომ 2012 წლამდე ასეთი რეჟიმი მოქმედებდა? ანუ 20% რო ჩააბარეს რუსეთის ფედერაციამ. რა? როგორ გეკადრებით? კარგი, ამაზე შორს წაგვიყვანს საუბარი. მე მინდა გკითხოთ ისევ ბიძინა ივანიშვილზე, როცა საუბრობთ, რომ გარე ძალები თუ აქტორები არიან, ვინც ცდილობს ქვეყნის ომში ჩათრევას და მათ შორის ბიძინა ივანიშვილთან დაკავშირებით ჰქონდათ ასეთი თხოვნები, გუშინაც ისაუბრეთ ამაზე დებატების დროს. თუ ერთის მხრივ ბიძინა ივანიშვილი სტაბილურობის გარანტია, მაშინ რატომ შეიძლება გარეძალა მას სთხოვდეს პოლიტიკაში დაბრუნებას ომში ჩასატარად? ანუ ლოგიკას ვერ არა, იყო ერთ წამით. მინდა რომ ეს შეხვედრები კარგად გაგვახსნათ, იყო დროის, კი, იყო დროის კონკრეტული მონაკვეთი, როდესაც ბიძინა ივანიშვილი გასული იყო პოლიტიკური პროცესიდან. დროის კონკრეტული მონაკვეთი, ეს იყო მათ შორის 2022 წლის მარტი-აპრილის თვეებიც, ის იყო გასული პოლიტიკიდან. და მასთან მივიდნენ ამ თხოვნით თუ მოთხოვნით, რაც გინდათ დაარქვით, რომ დაბრუნებულიყო პოლიტიკაში და მიზანი ჰქონდათ კონკრეტული, იმიტომ რომ ამას წინა ისტორია ჰქონდა, ამ შეხვედრას ჰქონდა კიდევ ორი შეხვედრის წინა ისტორია. დანარჩენი ხო, ანუ ორი შეხვედრა, არა, ორი შეხვედრა, ერთს მე ვესწრებოდი, მეორეს არ ვესწრებოდი, მაგრამ არ იყო, ეს ორი შეხვედრა არ იყო ბატონ ბიძინა ივანიშვილთან, მესამე იყო მასთან, მაგრამ მესამე შეხვედრის წინა ისტორია იყო ორი შეხვედრა, სადაც პირდაპირ დააყენეს ომში ჩართვის საკითხი კონკრეტულმა ადამიანებმა. ამას მოყვა მერე მესამე შეხვედრა, როდესაც ბიძინა ივანიშვილს მოთხოვეს პოლიტიკაში დაბრუნება. ახლა თავად განსაჯეთ, ვინ ცდილობს არაფორმალურად ჩაერიოს ქართულ პოლიტიკაში და ვინ არა. არაფორმალური ჩარევა ერთია და ომში ჩათრევის ვინ ეკითხება უცხო ძალას, ვინ ეკითხება უცხო ძალას, ვინ შემოვა პოლიტიკაში და ვინ არა? ვინ ეკითხება უცხო ძალას, როდესაც ამ მოთხოვნით მიდის? შემოსვლას თხოვდნენ ადამიანს, რომელიც სტაბილურობის გარანტია თქვენი მტკიცებით, ბატონო ირაკლი. ანუ რატომ შეიძლება არა, ერთ წამი ნახეთ. მათ ვერ მიაღწიეს. გეტყვით. გეტყვით. კონკრეტულმა ძალამ ვერ მიაღწია იმ ორ შეხვედრაზე სასურველ შედეგს და სასურველი შედეგი იყო მეორე ფრონტის გახსნა და ამის შემდეგ, როდესაც აქ ვერ მიაღწიეს, ბოლო იმედის, ასე ვთქვათ, ნაბიჯს მიმართეს და მოთხოვეს ბიძინა ივანიშვილს პოლიტიკაში დაბრუნება გუნდზე ზემოქმედებისათვის. იმიტომ რომ გამომდინარე იქიდან, რომ ბიძინა ივანიშვილი იყო ქართული ოცნების დამფუძნებელი და შესაბამისად ბუნებრივია მის სიტყვას განსაკუთრებული წონა ჰქონდა მაშინაც, ისევე როგორც დღეს. გუნდისათვის, ხომ? ამის გათვალისწინებით ისინი მივიდნენ ბიძინა ივანიშვილთან, რომელიც გასული იყო პოლიტიკური პროცესიდან და მოთხოვეს. აი ეს არის ზუსტად არაფორმალური მმართველობა და არაფორმალური გავლენა, ხო? ვინ ეკითხებოდა უცხოურ ძალას, ბიძინა ივანიშვილი შემოbrunდებოდა პოლიტიკაში თუ არ შემოbrunდებოდა, ხო? ზუსტად ეს არის სინამდვილეში, აი ეს არაფორმალური გავლენის მცდელობა, არაფორმალური ძალა, რასაც ჩვენ ვუწოდებთ გლობალურ ომის პარტიას, ამერიკელები უწოდებენ deep states. გვანიშნებს, რომ ორი შეხვედრის დროს, რომელსაც ესწრებოდა, მე პრემიერი იყავით მაშინ. არა, არა. პარტიის თავმჯდომარე ვიყავ. ორი შეხვედრა გაიმართა და რომელიმე თქვენ საუბრობთ შეერთებულ შტატებზე. არა, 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 არ დავაკონკრეტოთ ეს. არ დავაკონკრეტოთ ვინ იყო მოსული. არა, ის საუბარი იყო სხვა შეხვედრაზე. ამ ორ შეხვედრაზე მე არ ვაკონკრეტებ შეგნებულად. შეიძლება იყო ამერიკა, შეიძლება არ იყო, შეიძლება სხვა ვინმე იყო, მაგრამ არ ვაკონკრეტებ შეგნებულად ამას. დღესაც არ ვაკონკრეტებ, ვინ იყო მოსული პირველ და მეორე შეხვედრაზე. სადაც პირდაპირ იყო რაღაცებს ურთხილდებით. სუვერენიტეტის დარღვევას და ქვეყნის ომში ჩათრევას მოქალაქეებმა უნდა იცოდნენ, რომელია ეს ქვეყანა, იმიტომ რომ ეს მტერი ქვეყანაა მაშინ. ნა, რომ ეს ქვეყანა ჩვენთვის ეს არ იყო ქვეყანა. ჩვენთვის ეს არ იყო ქვეყანა, ჩვენთვის ეს იყო გლობალური ომის პარტია და სწორედ ერთ-ერთი მიზეზი, რატომაც არ გაღრმავდა პრობლემები ჩვენი ქვეყნისთვის, იყო ის, რომ ჩვენ არ დავასახელეთ შესაბამისი ადამიანი. კარგი, გკითხავთ თუ შეიძლება ერთი კითხვა მინდოდა ჯო ვილსონზე წარმომადგენლებმა. თუმცა აზრი დაკარგა. მიიღეს ეს კანონპროექტი, ჯერ არ ვიცით ბოლომდე გავა თუ არა, თუმცა აი არასერიოზულ კაცად წარმოაჩენთ ჯო ვილსონს, ვიღაც ჯო ვილსონი, ესეც თქვით. ეს კანონპროექტი რომ გავიდეს ბოლოში და გარდა ამისა გეტყვით, რომ ის შინაარსი რაც ამ კანონპროექტში ასევე ავტორიზაციის აქტშიც ჩაიწერა და ისიც არის პირველ ეტაპზე მიღებული. რას დაადგენს სახელმწიფო დეპარტამენტი საქართველოში და შეუწყობთ თუ არა ხელს, რომ ეს საქმიანობა სრულყოფილი იყოს? ნუ კიდევ ერთხელ შემიძლია გავიმეორო, რომ ჯო ვილსონი არის აბსოლუტურად არასერიოზული კაცი, ეს ერთი. მეორე, ჩვენ ვაგრძელებთ კომუნიკაციას აღმასრულებელ ხელისუფლებასთან, პრეზიდენტ ტრამპის ადმინისტრაციასთან, სახელმწიფო დეპარტამენტთან, გვაქვს კონკრეტული საუბრები და გვაქვს იმედი, რომ ეს საუბრები მოიტანს შედეგს და შედეგი უნდა იყოს რა? სტრატეგიული პარტნიორობის განახლება. ჩვენ ვინარჩუნებთ ოპტიმიზმს იმასთან დაკავშირებით, რომ სტრატეგიული პარტნიორობა საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის განახლდება. ჯო ვილსონი არის არასერიოზული კაცი. ჯო ვილსონთან ფრონტერა ცდილობს. თქვენ სასარგებლოდ ურთიერთობის დალაგებას. ამაზე რას გვეტყვით? იმიტომ რომ ეს საინტერესოა ფრონტერაზე ადრეც იწერებოდა, ხილი წერს ამას, ადრეც იწერებოდა რომ ის ცდილობდა თქვენს ლობირებას შეერთებულ შტატებში, ახლა ფრონტერას დამფუძნებელი წერს ჯო ვილსონს, რომელიც თქვენ გაკრიტიკებთ, რომ იქნებ როგორმე ურთიერთობა შტატებსა და საქართველოს შორის დალაგდეს და ჯო ვილსონთან სურთ შეთანხმებული. მე ჯო ვილსონზე დროს საერთოდ არ დავხარჯავდი. ეს არის ჩემი პოზიცია. საერთოდ არ დავხარჯავდი დროს ჯო ვილსონზე. არა. არა. პირიქით, აი ნახეთ გეუბნებით, რომ ჩვენი რჩევა ამ კომპანიის მიმართ, რომ ჯო ვილსონზე საერთოდ არ დავხარჯავდით დროს. ჯო ვილსონი არის კონგრესმენი, რომელსაც აქვს კანონპროექტები და რომელსაც ეთანხმება სახელმწიფო მდივანი იმ პრობლემებზე საუბრის დროს, რაც ეხება საქართველოს ხელისუფლების ურთიერთობებს ჩინეთთან და რუსეთთან. ჯო ვილსონი არის არასერიოზული კაცი, რომელიც საქართველოს უწოდებს პროირანულს, პროჩინურს, კიდე რაღაცეები იყო გამახსენეთ, ხო, პრორუსულს ხო ადრე ეძახდა და ეხლა პროირანული გახვდით. ნუ შეიძლება ასეთი კაცი სერიოზულად მიიჩნიოს ვინმემ, რომელიც გამოდის და საქართველოს უწოდებს პროირანულ ქვეყანას. არა, ხო არასერიოზულია. არასერიოზული კაცია ვიღაცა, ნუ არასერიოზულია. კაცი, რომელიც გამოდის, ერთ წამით, კაცი, რომელიც გამოდის და ამბობს, რომ საქართველოს ხელისუფლება არის პროირანული, რა შუაშია? აი ხო რამდენად არასერიოზულია ხო ხედავთ? აი ესეთი არასერიოზული რამე შეიძლება იყოს? თქვენ ხო ხედავთ, რომ ეს განცხადება არის სრულიად არასერიოზული და ასეთი არასერიოზული განცხადების გამკეთებელი კაცი როგორ შეიძლება ვინმემ სერიოზულად მიიჩნიოს? ხვალ გამოვა და იტყვის, რომ პროკამბოჯური ხელისუფლება ვართ, რა ნუ საოცრებაა. ესეთი არასერიოზული მე არაფერი მინახავს და თქვენ შეგიძლიათ ხშირად იმეოროთ ჯო ვილსონის არასერიოზული ციტატები. სახელმწიფო დეპარტამენტი ეთანხმება ჯო ვილსონს. ნუ აი ხო. ფრონტერასთან რაიმე კავშირი გაქვთ თქვენ? არა. გარდა იმისა, რომ საქართველოში მუშაობდა და აგრძელებს გარკვეულ პროექტებს, ჩვენ არანაირი კავშირი, ყოველ შემთხვევაში ლობისტური კუთხით ჩვენ არავითარი კავშირი, საერთოდ არავითარი კავშირი არა გვაქვს ამ კომპანიასთან. კარგი და ბოლო კითხვას დაგისვამთ, ეს უკვე ეხება ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილებებს. რამდენიმე საათში სტრასბურგში ევროპის საბჭოს მინისტრთა კომიტეტი შეიკრიბება, მონიტორინგი ეხება მაქარაშვილი და სხვების საქართველოს წინააღმდეგ საქმეთა ჯგუფს. როგორ იმართლებს თავს საქართველოს მთავრობა? მინისტრთა კომიტეტისთვის გადმოგზავნილია დოკუმენტები, სადაც ოცნების ხელისუფლება ამტკიცებს, რომ ევროსასამართლოს გადაწყვეტილებებს აღასრულებს, ხალხს კომპენსაციას უხდის და უფრო მეტიც ადმინისტრაციული დაკავებები ისეთი სიხშირით აღარ იქნება, როგორც წლების წინ. შეგიძლიათ ღმერთმა დაგვიფაროს საქართველოს საქმე ისე გაუხდეს, რომ მაქარაშვილთან იმართლოს თავი. ნუ არასერიოზულ რაღაცებს მეკითხებით და არ გვინდა. მაქარაშვილი თვიაში თავშია, მაქარაშვილი თავში. აი ეს ნახეთ რამდენად არასერიოზულია ეს ყველაფერი. რა თქმა უნდა, საქართველო არასოდეს იმართლებს თავს მაქარაშვილთან, რომელიც წავიდა უკრაინაში და იქ რები აკეთა, კიდე მაგაზე ბევრი ჭორმართალი არსებობს. თავის სამართლებელი გაქვთ ევროპულ? არავითარ შემთხვევაში. არავითარ შემთხვევაში რამდენი ასეთი საქმეც წავიდა სტრასბურგის სასამართლოში, ყველგან გაიმარჯვა საქართველომ. ყველგან გაიმარჯვა საქართველომ და თავი უნდა იმართლოს. ეს ძალიან კარგად იცის. თავი უნდა იმართლონ იმათ, ვისაც ჰქონდა რევოლუციის ხუთი მცდელობა ჩვენს ქვეყანაში გასული 4 წლის განმავლობაში. მადლობა. მე მექნება კითხვა თუ შეიძლება, მოგესალმებით, მამუკა გულაშვილი, ტელეკომპანია პლუსი. პარტიების აკრძალვასთან დაკავშირებით მექნება კითხვა ბატონო ირაკლი. გუშინ შალვა პაპუაშვილის მხრიდან მოვისმინეთ განცხადება, რომ 2021 წლის საპარლამენტო არჩევნებში მიღებენ ის პარტიები მონაწილეობას, რომლებიც საკონსტიტუციო სასამართლოს მხრიდან არ იქნებიან აკრძალული. ჩვენ ვიცით, რომ რამდენიმე პარტიის მისამართით არსებობს სარჩელი, რომელიც საკონსტიტუციო სასამართლოშია. ხო, აი, როგორ ფიქრობთ, 2028 წელს რა მოცემულობით შეიძლება შეწყდეს ზოგადად პოლიტიკური სპექტრი არჩევნებს, იმიტომ რომ თუ პირობითად ეს ოთხივე პარტია იკრძალება, რომლის მისამართითაც არსებობს სარჩელი, როგორ ფიქრობთ, რამდენად სამართლიანი იქნება მაშინ ეს არჩევნები? მოკლედ, თქვენი პოზიცია რა არის, რა მოუგებრია? დიახ, მე მინდა გავიხსენო ერთ-ერთი ელჩი, თუ არ ვცდები დეგნანი იყო, გამოვიდა რამდენიმე წლის წინ და ასეთი ფრთიანი ფრაზა თქვა, რომ დემოკრატები პარტიებს არ კრძალავენ. ესეთი რაღაც საოცრება თქვა. ესეც მორიგი არასერიოზული, მორიგი ბატონო? ამერიკის საელჩოსა და ქარდი. უარესი, საელჩოს ქარდი ყოფილა კიდევ უარესი, ხო? მაშინ როდესაც, აი წარმოიდგინეთ, რაღაცები არის, რაც აი მათემატიკური სიზუსტით დგინდება, ხო? როდესაც ვიღაც გეუბნება ამერიკის საელჩო ქარდით გეუბნება, რომ დემოკრატიები პარტიებს არ კრძალავენ, ხო? ყველა დემოკრატიულ ქვეყანას აქვს პრაქტიკულად კონსტიტუციური ჩანაწერი, სადაც მითითებულია, რომ პარტია თუ არის არაკონსტიტუციური თავის შინაარსით,. შეიძლება და უნდა აიკრძალოს. და ასე დროს ამერიკის საელჩო ყოფილი ადმინისტრაციის ქვეშ გამოდის და ასეთ არასერიოზულ განცხადებას აკეთებს. ამას მოყვა შემდეგ რა? გავიხსენოთ რა მოხდა უკრაინაში და მოლდოვაში. უამრავი პარტია აიკრძალა, მათ შორის მოლდოვაში აიკრძალა ერთ-ერთი პარტია, რომელიც იყო წამყვანი ოპოზიციური ძალა, უკრაინაში აიკრძალა უამრავი პარტია, 12 თუ არ ვცდები, პოლიტიკური პარტია აიკრძალა ერთბაშად და ნუ მერე ამაზე აღარ გაუკეთებია ამერიკის საელჩოს წინა ადმინისტრაციის პირობებში არავითარი განცხადება, რომ დემოკრატიები, თურმე დემოკრატიებიც, ასე ვთქვათ, აკრძალავენ პარტიებს. სამართალში მოქმედებს ასეთი კონცეფცია, ეს არის თავდაცვის უნარიანი დემოკრატიის კონცეფცია, რაც ნიშნავს იმას, რომ თუ კონკრეტული ძალები პირდაპირ უპირისპირდებიან დემოკრატიის იდეას, მათი ადგილი ამ დემოკრატიულ სისტემაში ვერ იქნება, ხო? დემოკრატიას თუ უპირისპირდები, რა გინდა იმ დემოკრატიაში? და ზუსტად ამას ეფუძნება ეს კონსტიტუციური სარჩელი, რომელიც ჩვენ შევიტანეთ საკონსტიტუციო სასამართლოში. თან აქ არის საინტერესო მოცემულობა, ხო? არის ორი მხარე არსებითად, ეს არის ქართული ოცნება, მმართველი პარტია და მეორე მხარეს არიან ეს პარტიები. და ეს პარტიები, ეს ოთხი პარტია აცხადებს, რომ ჩვენ ვართ არალეგიტიმური, როგორც საშინაო პოლიტიკური, ისე საგარეო პოლიტიკური კუთხით. საშინაო პოლიტიკური კუთხით იგულისხმება ის, რომ ისინი არ აღიარებენ არჩევნებს, აცხადებენ, რომ არჩევნები გაყალბდა და ეს შემდეგ უამრავი სხვა რამ. რაც შეეხება საგარეო პოლიტიკურ ლეგიტიმაციას, ისინი აცხადებენ, რომ ჩვენ ვართ არათუ პრორუსული და ეს შემდეგ, ჩვენ ვართ რუსული ძალა, პირდაპირ გარედან ვიმართებით და ეს შემდეგ. ანუ ერთი მხარე, როდესაც მეორეს უწოდებს არაკონსტიტუციურს, არალეგიტიმურს, ხო? ასეთ დროს უნდა გაირკვეს, ან ერთია არაკონსტიტუციური, ან მეორე. და ჩვენ მიგვაჩნია, რომ სწორედ ისინი არიან არაკონსტიტუციურები, რაც ბევრი რამით დაადასტურეს, მათ შორის იმით, რასაც აკეთებდნენ 2004-12 წლებში, როდესაც კონსტიტუციური წესრიგი თავიდან ბოლომდე ფეხქვეშ გათელეს, ეს ეხებოდა ადამიანის უფლებებს, მედიის თავისუფლებას, ბიზნესის რეკეტი, ქვეყნის ტერიტორიების 20% ჩააბარეს რუსეთის ფედერაციას და იგივე შეიძლება ითქვას, რა თქმა უნდა, მათ ოპოზიციურ საქმიანობაზე, მათ შორის იმაზე, რომ ისინი ზედიზედ მეორედ არ აღიარებენ საპარლამენტო არჩევნების შედეგებს ხო? ამაზე მეტი საბოტაჟი დემოკრატიული სისტემის მიმართ არ არსებობს. ასე დროს ერთხელ და სამუდამოდ ვიღაცამ უნდა გაარკვიოს, ვინ არის სინამდვილეში, რომელი მხარეა ამ ორიდან არაკონსტიტუციური. მმართველი პარტია თუ ეს ოთხი ოპოზიციური პარტია. ჩვენ მიგვაჩნია, რომ არაკონსტიტუციურია თავის შინაარსით ეს ოთხი პოლიტიკური პარტია, ამაზე იმსჯელებს საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლო. არათუ ლეგიტიმური იქნება ასეთ პირობებში, ასეთი განვითარების პირობებში 2028 წლის 28 ოქტომბრის არჩევნები ბევრად უფრო ჯანსაღ დემოკრატიულ სისტემას დაუდებს ასეთი არჩევნები საფუძველს, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყანა საბოლოოდ გათავისუფლდება ასეთ შემთხვევაში ჩაკეტილი წრიდან. რასაც თავი ვერ დააღწია ქვეყანამ ამდენი წლის განმავლობაში და თავი ვერ დააღწია მათ შორის უხეში გარე ჩარევების გამო. ამიტომ აბსოლუტურად ლეგიტიმური იქნება 2028 წლის საპარლამენტო არჩევნები ნებისმიერი სცენარის პირობებში. BMG თელერეგიონატია, რამდენიმე კითხვა მექნება ბატონო ირაკლი. პირველ რიგში ვისურვებდი, რომ მთავრობის სხდომები ყოველკვირეულად თანახდეს და აქ მინისტრებსაც ვხედავდეთ, იმიტომ რომ ეკონომიკური კუთხით არის ერთი მინისტრი, ორი წელია უკვე არც მარიამ კრივიშვილი, არც დავით სონგოლაშვილი, არც ბელა სუხაძე აქ არ არაფერს არ ვამბობ, რომ სხვა ფორმით ინტერვიუებზე არ გვთანხმდებიან, ამიტომ რადგან შენ თავი მოიწმინდეს გამჭვირვალობით, კარგი იქნება ეს ძველი ტრადიცია აღქმის, სხვათა შორის ივანიშვილი როცა იყო პრემიერი, ასე იყო. რაც შეეხება ჩემ კითხვებს, ინვესტიციებით მინდა დავიწყოთ. ხო არ გსურთ ამის თქმა, ხო? არა, ამაზე მე ჩემი მიდგომა მაქვს, თვეში ერთხელ ვიკრიბებით, ეს არის სტანდარტული, ასე ვთქვათ, პერიოდულობა, თუმცა უფრო ხშირადაც შევკრებილ ვართ. ეს არის ჩემი მიდგომა გამომდინარე იქიდან, რომ თქვენ იცით, დისტანციურადაც მუშაობს საქართველოს მთავრობა, მთელი რიგი სამართლებრივი აქტების უმრავლესობა პრინციპში დისტანციურად მტკიცდება და ობიექტურად მთავრობის შეკრების საჭიროება არსებობს დაახლოებით თვეში ერთხელ, როდესაც გროვდება უშუალოდ სხდომაზე განსახილველი საკითხები. თუ პიარული თვალსაზრისით არის ასეთი ინტერესი, შეგვიძლია ვთხოვოთ მინისტრებს და მთავრობის სხდომის გარეშეც დადგებიან ბრიფინგზე, მათ არა აქვთ კომუნიკაციის პრობლემა. ჩვენ არ გამოვაგზავნით. რაც შეეხება კითხვებს, ინვესტიციებთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ, დიახ, საკმაოდ მკვეთრი ზრდა იყო, დაახლოებით 47% პირველ კვარტალში, თუმცა წინა წლის პირველ კვარტალში იყო ძალიან დაბალი და საბაზო ეფექტიც მოქმედებს. თქვენ კი თავი მოიწონეთ ასევე, რომ სწორი ეკონომიკური პოლიტიკის შედეგია დამუხლებით იზრდება ინვესტიციები და ასე შემდეგ, მაგრამ კარგად, ჩვენ ვხედავთ სტატისტიკას, ძირითადად ახლა მით უმეტეს გაზრდილია როგორც ჩანს სააქციო კაპიტალი სავალო ვალდებულებებით, რაც ნიშნავს იმას, რომ კომპანიებმა აიღეს ზესხები, რაც ჩაითვალა ინვესტიციაში. თუ უყურებთ უფრო დეტალურად ამ სტატისტიკას, იმიტომ რომ ქვეყნები ძირითადად არ იცვლება, სექტორები არ იცვლება, არის ფინანსური სექტორი და აი ხელისუფლების მიმართ ნაკლებად კრიტიკულ ბიზნესმენ ირაკლი რუხაძესაც კი აქვს ნათქვამი, რომ კიო ინვესტორების თავში კი წერია ინგლისი და ჰოლანდიაო, მაგრამ ინგლისელი და ჰოლანდიელი ინვესტორი მე საქართველოში არ მინახავსო. რეალურად ტრიალებს ისევ ჩვენი ფულიო. თქვენ თუ შეგიხედავთ ასე ეგრეა ის სტატისტიკა. მე გეტყვით, ანუ რა თქმა უნდა, კი. ხედავთ, სად არის პრობლემა, რატომ არ ჩანან ახალი ინვესტორები ნამდვილები და არა? რეინვესტირების ძილი, რა თქმა უნდა, ამ პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებში არის საკმაოდ დიდი, თუმცა ასეთივე დიდი იყო შარშანაც, მაგრამ საბოლოო ჯამში თანაფარდობაა მნიშვნელოვანი, ხო? ამ ყველაფრის გათვალისწინებით შარშანაც დიდი იყო რეინვესტიციის წილი, წელსაც მაღალია და ჯამში გვაქვს 47%-იანი ზრდა შარშანდელ პირველ კვარტალთან შედარებით, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ბუნებრივია. მე გეთანხმებით, რომ კიდევ უფრო მეტად არის სამუშაო ინვესტორების მოსაზრდად, რაზეც მთავრობა რეალურად ძალიან აქტიურად მუშაობს, ხო? რაც წინ ზოგიერთებს, მაგალითად, MR-ის Eagle Hills-ის ინვესტიცია განსაკუთრებულად ეწყინათ კონკრეტულ პოლიტიკურ ძალებს და მთელი აქციებიც კი მოაწყვეს, ასევე დიდად არ ესიამოვნათ არც ტეზერის შემოსვლა საქართველოში და ასე შემდეგ, ხო? ჩვენ ვმუშაობთ ინვესტორებთან აქტიურად, როგორც მსხვილ, განსაკუთრებულად მსხვილ ინვესტორებთან, მსხვილ საშუალო მასშტაბის ინვესტორებთან. ეს არის მუდმივი პროცესი და მე მინდა გითხრათ, რომ ბოლო ერთი წლის განმავლობაში ამ კუთხით საქართველოს მთავრობის და კონკრეტულად ეკონომიკის სამინისტროს მუშაობა არის კიდევ უფრო მეტად გააქტიურებული, მათ შორის ინსტიტუციური ცვლილებებიც მოგვცემს იმის საშუალებას, რომ კიდევ უფრო მეტი ინვესტიცია მოვიზიდოთ ჩვენს ქვეყანაში. ასევე მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი ქვეყნის იმიჯი იცვლება იმ ფონზე, რომ გვაქვს მაღალი ეკონომიკური ზრდა, გვაქვს სტაბილური ეკონომიკური პროცესები, ინვესტორების ინტერესი ბუნებრივადაც იზრდება და ეს ყველაფერი ოპტიმისტურად განგვაწყობს ინვესტიციების შემდგომ ზრდასთან დაკავშირებით. სად ნახეთ ჰოლანდიელი და ინგლისელი ინვესტორიო, ესეც კითხვა. არა, ეს რაზეც საუბრობს ბატონი ირაკლი რუხაძე, აქ საუბარია იმაზე, რომ რეინვესტირება ხორციელდება კონკრეტულ შემთხვევაში ანუ თავის დროზე შემოვიდა, ანუ სად ნახეთ აქ რაზეა საუბარი, თავის დროზე. მაგალითად, დიდი ბრიტანეთი არის ტოპ ინვესტორი ქვეყანა, მაგრამ რეალურად განა მაგალითად ბანკებში არა, სინამდვილეში არა, მარტო ეგ არ არის, ნახეთ, მაგალითად ბანკებში არიან მსხვილად წარმოდგენილი, მათ შორის ბრიტანელი ინვესტორები და ისინი როდესაც რეინვესტიციას ახორციელებენ, ეს აისახება როგორც პირდაპირ უცხოური ინვესტიცია, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ბრიტანელი ინვესტორი აქ არ არის. რადგან ზრდით, რა თქმა უნდა, კმაყოფილი ვართ, მაგრამ არ დავკმაყოფილდებით ამითაც, იმიტომ რომ მუდმივად უნდა იმატებდეს ინვესტიციების მოცულობა ჩვენს ქვეყანაში. კი ბატონო. მესტიის გამომრცხველიანებაზეც მინდა გკითხოთ. მამუკა მდინარაძემ პირველ რიგში ადგილობრივი მოძრაობის გამო არ ხდებოდა წლების განმავლობაში გამრიცხველიანება და ამიტომ თითოეული აბონენტიო, სწორედ იმიტომ რომ იქ მიტაცება ხდებოდა ელექტროენერგიის და კრიპტოფერმები გვუგუნებდნენ უფასოდ, დამატებით ლარ-ნახევარს იხდიდით კიდე როცა დენის გადასახადი მოგდიოდათო. შეგიძლიათ დაგვიკონკრეტოთ წინააღმდეგობრივ მოძრაობაში ვინ ან რა იგულისხმება, ეს ერთი და ასევე მინიმუმ 2020 წლიდან ამის შესახებ ინფორმირებული იყო ხელისუფლება. შინაგან საქმეთა სამინისტრო, იცოდა სემიკმა, განცხადებებს ავრცელებდა ენერგოპრო ჯორჯია. ბოლოს მესტიელებმა თქვენი ყურადღება ხელისუფლების რო ვერ მიიქცეს, ხატზეც დაიფიცეს, მოდი ზამთარში მაინც გამოვრთოთ მაინერებიო, მაგრამ 2026-მდე არაფერი პრობლემის გადასაჭრელად არ გაკეთებულა. რატომ? რა გიშლიდათ ან ვინ ხელს? მე მახსოვს, მე პირადად პირველი აქტიური განხილვა ამ საკითხის მქონდა დაახლოებით წელიწადის და 2-3 თვის წინ. მაშინაც იყო გარკვეული დავალება გაცემული, ნუ ვერ მოხერხდა. თუმცა დღეს ვართ საკმარისად მომაგრებული იმისათვის, რომ ნებისმიერი ასეთი ინიციატივა გავიტანოთ. მე სახელმწიფო არის. თქვენ გახსოვთ რა ხდებოდა? არა, ადამიანები 90-იანებიდან არ იხდიდნენ დენს. თუ სახელმწიფო ფერმებს ყავდა თავისი მფარველი, არა, ყოველ შემთხვევაში ჩემთვის პირადად, თუნდაც ამ წელიწადი და 2-3 თვის წინ ეს არ ყოფილა მიზეზი, რომ ვინმე მფარველი ყავდა ამ კრიპტო მაინინგს, ხო? ეს არ იყო მიზეზი. ჩვენ ძალიან ბევრი საკადრო ცვლილებაც განვახორციელეთ, მათ შორის ძალოვანი. მიმართულებით, შევცვალეთ მთლიანად მიდგომები, დამოკიდებულებები და სახელმწიფო დღეს არის ძლიერი. თქვენ გახსოვთ, რომ როდესაც გეტყვით, აი გეტყვით, ვისაც არ ეზარებოდა, ყველა ცდილობდა საბოტაჟს ამ ქვეყანაში. კონკრეტული შემთხვევა იყო, როდესაც ინვესტორს გამოუყვანეს მოსახლეობა და ვიცით ვინ გამოუყვანა მოსახლეობა, მიზანი იყო წელში ჩაჯდომა. იყო შემთხვევები, როდესაც ელექტროენერგიის რაღაცა ჩართულ კომპანიებს ჰქონდათ ინტერესი, ჰესი არ აშენებულიყო და ისინიც ამობილიზეს. ძალიან ადვილია საქართველოში, უცბად შეგიძლია 50 კაცი დაამობილიზო და ჩაშალო სხვადასხვა ტიპი, ადვილი იყო ჩაგეშალა ასეთი ტიპის პროექტები, აღარ არის ეს ადვილი. ჰესებსაც ავაშენებთ, კრიპტომაინინგიც აღმოიფხვრება ყველა მიმართულებით. იქნება ეს კორუფცია, საბოტაჟი თუ ნებისმიერი სხვა, სახელმწიფო დღეს არის, არ იყო. ჯერ კიდევ წელიწადი და 2-3 თვის წინ ასე არ იყო. დღეს, და ამაზე პირადად მეც ვარ პასუხისმგებელი, დღეს არის სახელმწიფო საკმარისად ძლიერი იმისათვის, რომ დაუპირისპირდეს კორუფციას, საბოტაჟს, ნებისმიერ ლობის, ფარველობას და ასე შემდეგ. უკომპრომისო დღეს სახელმწიფოს იმის ძალა და ფუფუნება აქვს, რომ იყოს ბოლომდე უკომპრომისო და ისე რომ არ დააზიანოს რაიმე გვერდითი ასე ვთქვათ, მოვლენებით ინტერესები, ხო? სახელმწიფოს დღეს აქვს საკმარისი რესურსი და ძალა იმისათვის, რომ ბოლომდე პრინციპულად დადგეს ასეთ საკითხებში, როცა საქმე ეხება მაგალითად კრიპტომაინინგს, როცა დაახლოებით 20 მილიონი ლარის ელექტროენერგიას იპარავდნენ მაინინგის საფუძველზე. რომ არ იყო, ამიტომ მოსახლეობასაც ვერ ეუბნებოდით, რომ მოდი ახლა ანუ საბოტაჟს ვერ კი, სახელმწიფო საკმარისად ძლიერი არ იყო საბოტაჟის მიმართ. ვერ იყო საკმარისად ძლიერი, დღეს არის. და მფარველი ყავდა ვინმე, იმიტომ რომ ყოველ შემთხვევაში ნახეთ, მე არ ვიცი, თუმცა ჩემთვის არასდროს არც წელიწადნახევრის წინ და არც დღეს, ჩემთვის მფარველობას, არავის მიმართ მფარველობას არ აქვს არავითარი დატვირთვა. მფარველობა ვერ იქნება ასეთი ნაბიჯებიდან უკან დახევის მიზეზი ჩემთვის. ამიტომ ბოლო 4 წელი მაინც მინიმუმ დამატებით ლარ ნახევარს გვახდევინებდით აბონენტებს ბოდიშს. სამწუხაროა, მაგრამ ფაქტია, ასე იყო. მაგრამ ეს ბევრმა რამემ განაპირობა, მათ შორის განაპირობა იმან, რომ ამ წლების განმავლობაში ჩვენ გამოდმებით, ჩვენ ხო შეგვეძლო მშვიდად გვეზრუნა ქვეყნის განვითარებაზე, სახელმწიფოებრიობის გამტკიცებაზე, მაგრამ ამ 5 წლის განმავლობაში, 4 წლის განმავლობაში განსაკუთრებით, ჩვენ თან გვიწევდა ამაზე ზრუნვა. თან გვიწევდა რევოლუციის ხუთწლიანობასთან დაპირისპირება, 1000 უბედურება იყო იქ, შანტაჟი, საბოტაჟი, ევროპული ბიუროკრატიული კორუფციაც ამის გამოძახილი იყო. კი, ნახეთ. რო ახსენეთ ბატონო ირაკლი, რომ აი საკვანძო საკითხებზე ხშირად ხვდებით ბიძინა ივანიშვილს, რო და 2023-ში ამიტომაც ჩაერთო. თქვენ 21-დან იყავით პარტიის თავმჯდომარე, როგორც მახსოვს, პარლამენტის თავმჯდომარე. ძალიან საინტერესო აუდიტის დასკვნები იდებოდა ხოლმე და არ მახსენება არც თქვენი, არც სხვა დეპუტატების მხრიდან ერთი კრიტიკული კითხვა, ან რატომ არ აშენდა ეს გზა დროულად, ან რატო აქვს პრობლემა ბაგა ბაღებს. აუდიტის დასკვნებში იწერებოდა, ასე თქვენ მაშინ პოლიტიკური ნება იყო და დღეს გვეუბნებით, რომ უბრალოდ სუსტები ვიყავით. კიდევ ერთხელ რო განვაზოგადოთ, აი მე როგორც რო განვაზოგადოთ ცოტა, მე როგორც პარტიის თავმჯდომარეს იმდენი თავსათაღი მქონდა, რაც დაკავშირებული იყო ამ გარე ზეწოლასთან, შანტაჟთან, რევოლუციებთან და ასე შემდეგ, რომ ერთდროულად განა არ მეცალა. რთული იყო ერთდროულად რამდენიმე პრობლემასთან გამკლავება, როდესაც გარედან ამხელა მცდელობა ომში ჩაგითრიონ, შანტაჟი განახორციელონ, ზეწოლა განახორციელონ, თან მეორე თავსატეხი გაქვს, რომ ქვეყნის შიგნით რაღაცებს ბოლომდე მიყვე, განა არ მეცალა, მაგრამ ამის რესურსი არ იყო, მაგრამ დღეს პასუხისმგებელი ვარ ასე, რაც გუშინ ვთქვი და დღესაც შემიძლია გავიმეორო, რომ ავიღოთ ბოლო შარშანდელი ივნისიდან პერიოდი. ივნისს რატო ვამბობ? იმიტომ რომ ივნისში დასრულდა არსებითად საკადრო ცვლილებები საქართველოს მთავრობაში. თქვენ შეგიძლიათ აიღოთ შარშანდელი ივნისიდან პერიოდი და ნახოთ კორუფციის ერთი ფაქტი თუ იქნება დაკავშირებული ზედა დონის, ასე ვთქვათ, ზედა ეშელონის პოლიტიკოსებთან, როგორც არიან მაგალითად პრემიერ-მინისტრი, მინისტრები, მინისტრის მოადგილეები, ერთ ფაქტს თუ ამოიღებთ კორუფციის, ვპირდებით მინისტრი, მინისტრები, მინისტრის მოადგილეები, ერთ ფაქტს თუ ამოიღებთ კორუფციის, ვპირდებით, რომ მყისიერად გვექნება უკომპრომისო რეაქცია ამ ყველაფერზე. პასუხისმგებელი ვარ, ანუ რაც ხდება შარშანდელი ივნისიდან. პრობლემა იყო ეგეც ბიძინა ივანიშვილმა შენიშნა პირველად. შენიშვნაზე არ არის, მაგრამ ნახეთ, აი აქაც როცა საუბარია ბიძინა.